დაგვიწერა და მადლობა ბინის ნამდვილ ფანებს. რას ნიშნავს კარიერა? დაგვიწერეს პოზიტიური კომენტარები და ჩვენ ეხა ვიწყებთ ბინის შესწავლას და ბევრი სასარგებლო ინფორმაციას იწერეთ და ყველაფერს ვკითხულობთ. ეს გითხეს რომ ეს იქნება რაღაც განსხვავებული. კი. რაღაცა რაც აი იმას მოეწონებაო. Referring to me. So yeah. Let's see. Let's see. I'm sure I will like it, but yeah. I liked the other one as well, but და ისიც დაგვიწერეს, რომ ბინს ბევრი სხვადასხვა კატეგორია აქვს ნაცდელი და ყველა დავირიაცებს, მაგრამ ალბათ ამავე. No. ყველა ჩვენ We'll see. სიმღერას. We'll see. We'll see. Let's go. Okay. Wow. თავიდანვე ამდენი მოძრაობა შეიძლება და. იმენა წყობაში გადავიდნენ უკვე. მილიონ. I'm so lost. I like the outfits. ზოგადად დაგვიწერა კიდევ ერთად ფილიპინებში ეგეთი უყვართ, ხო? Seaside bubble gum. Yeah. Even though we never said anything bad. Wow, უ, ეს ძალიან კაი იყო. Wow. What? What? He's giving me transition რო ხო ეს trend. როგორ სინქრონში არიან? ბურძგოს. და რაღაც ხარკი მოძრაობებია. ეს სად იყო? Dynamite. Oh, what? We're not comparing, we're referring. Okay? ნუ მე შეადარე სხვადასხვანაირი მოძრაობა. Oh. ნანახი, მეცნობა და ვამბობ. უუ. აი მაგიტო ეს ლამაზია. ბევრი ჯგუფში რა. ეს დიაგონალი თან ორ კაცში და ხო, კაცი დიაგონალი მენას მაგარია. ვაუ. და წყობა. ეს გოგო მაღალი წელი. როგორ ხარ? It's so satisfying. Dang. მე და რა ზემღერიან. ალბათ you make my heart beat. დავიწერეთ რა ზემღერიან. What is this? What is this? ვაუ, დომინას აღო. როგორ სინქრონში არის ლენგო. ძალიან სინქრონში არიან, ხო. კაჩა გოგოებო. Respect. Respect. Power. Banana. Respect. Power. Banana. Banana. Full out studio. Wow. ეს საქართველოში ხო full out studio. მართლა? აი. ხო. უ, აი. Makes me wanna swim, მაგრამ არ შემიძლია მე. Makes me want to mention one group, but then Wow. Whoa, that was so fast. აი, არ ვეჩქარ. ბიჭო. ძალიან სწრაფი იყო. ეს კარგად. აუ, შენ. Let's quit Bravo, dancing. bravo. Let's stick to reaction, y'all. I'm impressed. Wow, აი სინქრონი. რა კაი. Also, აღმოაჩინეთ, რომ ნონა და ბინი მეგობრები არიან. იმიტომ რომ ერთმანეთის აბა მიყვარს ესეთი რაღაცები. გაიყოფები. იყოფები. იყოფები. იყოფია, ხო? ე. ცოტა ქართული და. Yeah. ბასა, let's go. Flash. Go Michael Jackson. Oh, yes! What is this? So fun. Hey. Hey! Woo! Yeah, baby! ძალიან გადავიჭერე. ეგრე, გოგო, უთხარი, მიდი, მიდი. Tell him! თან მოკლეც არ არის, ხო, სახლი დამძრევა. Yeah. ი. როგორ სინქრონში არიან? ბიჭო, თან სულად დასამახსოვრებელი სიყვარული. Somebody stop making stop. ჩვენი დიაგონალი when? Don't stop, shake it, shake it. მორჩა? კიდე მინდა. მინდა 30-ია. მე არ მეხო. ანუ მაინც კიდე მინდა. ძალიან ბევრი კარგი მოძრაობა იყო და მე ბოლო ყოზე პეპელას გავს. კარენა პეპელას ხორენა. ჰოლო, ჰოლო. რაღაცა ცოტა მივაკავშირე, მოიცე. მივაკავშირე. ძალიან კარგი ცეკვაა და ძალიან კარგი სინქრონი აქვს. Actually, we said this in the previous video as well, but just in case you want to hear it again. ანუ ეს ჩემთვის ბევრად უკეთესია. I'm really happy. ძალიან bubblegum არ არის. ანუ ეს ცოტა ისეთია. კარერა! Competition-ო. Competition In Filipino competition race. Carrera. They were competing with each აი, other, კარე, right? there, yeah. Well, I can see that. They were like, no! მე ის გოგო შუაში ვინც არის და it was giving Jihyo and Momo having a dance battle. რაღაც მომენტებში Don't Come For Me, this is referencing Twice ძალიან მაგონებდა, იმიტომ რომ Twice იცვლის ეგრეთ სწრაფად წყობებს. დასაწყისი. ანუ ესე სუფთად ცეკვავენ ეგენიც რა და აი ძალიან მოწონდა წყობებს როგორ იცვლიან მოძრაობაში. ეს მოძრაობა ახსენებს იმას Dance the Night Away. ხო! მაგრამ მე წავიკითხე, რომ apparently everybody thinks that they're inspired By taken Twice from or by Magna. Twice, but it's a Red Velvet, oh my I'm a God. Red Velvet stan, მეგობრებო. So დამიმოწმეთ. ამ გახსენებაზე. ამ დამიმოწმეთ თუ მართლა Red Velvet inspired არის, იმიტომ რომ I know everything about Red Velvet and more. And about Red Velvet, კავერი. მაგრამ ასევე გვაქვს ახალი Red Velvet, not Velvet, მაგრამ Red. Coming soon. აი რაღაც აი აქ დაგვიდე ორი ნინო. 참을 수 없어요. 흐트러진 내 맘이 온통 너로 물든 밤. ხო და დაგვიწერეთ რას ფიქრობთ და ასე შემდეგ. ჩვენ რამდენად გამოგვივიდა ინტერპრეტირება და კაცების შესრულება ბაბის და აი მე რა კაცი ცეკვე. ქალს შეუძლია ყველაფერი იყოს ბაბი. სიმღერა ყოფილა Life is not a race. და რაღაც Well, carrera then. ანუ ის არა, okay, you should not rush through your life, აი ეგეთი რაღაცა განმარტება აქვს რა, იმას რა? სიმღერას. You should not rush, girl. Let me tell you. There's so many things. Let me tell you. ძალიან კარგი იყო, ძალიან დიდ ხო რომ ექნება რომ be nice in the comments because we're not going to tolerate it. იმიტომ რომ ჩვენ ამას ვაკეთებთ გასართობად. No benefit at all. ეხლა დავიწყეთ ბინის დაექსპლორება და მიუხედავად იმისა, რომ არაფერი არ გვითქვამს, there were still the comments which you should not write. და ის ხალხიც ვნახე, რომელიც წერდა, რომ პასუხობდნენ, რომ don't represent our fandom like that, იმიტომ რომ I know that Bini's fandom is not like this. მაგრამ either ways, being nice is a must for everything. მე მჯერა რომ ბინის ფანდომი არ არის ეგეთი, იმიტომ არ არის ეგეთი, არა. 90%, 95% კომენტარები სულ პოზიტიური კომენტარები ეწერა რა, აი სულ პოზიტიური კომენტარები ეწერა, ერთი-ორი იყო, რომელიც დარწმუნებული ვარ, აი არც იყო ყურადღება მისაქცევი. ბინის ძალიან კარგი სინქრონია და ცეკვას კარგად და ენერგიას ძალიან კარგად ამოჩინებენ ერთმანეთში და ეს რო აი ეს რაღაცა სწრაფი ნაწილი რო იყო და ეს არ არის სუსტი მოცუკვე და ეს სუსტი მოცუკვე მაგას ვერ იტყვებენ ერთიანად და კარგად ცეკვავენ. ერთმანეთში ძალიან კარგი ქიმია აქვს. ხო, აი და იგი გრძნობა. Energy matching is another level, you know. ხო და მე მომწონს რომ აქ ანუ კირთული ცეკვებია და რაღაც, მაგრამ არის მოძრაობა, როცა ჯიგილი აყვე რაღაცა და ხო, აი რაღაცა იხარია შენც რო აკეთებ რა. ვიზუალურად იმახსოვრებ რა და ძალიან კარგი. ცხოვრება გიხარია და ყველა ენგელ ხელის, ანუ ყველაფერი ერთ დონეზე აქვს თითქმის და ყველაფერი ანუ fantastic baby guys. აქ გამოვა subscribe ღილაკი და დაგვისუბსკრაიბერეთ. დაგკომენტარეთ და ჩვენ ქავერებსაც უყურებთ. ხო, დაგკომენტარეთ შემდეგი რა დავარიერთოთ და ვცდილობთ რომ გავითვალისწინოთ რაც ბევრი მოთხოვნა არის და რაც ბევრჯერ წერია რომ ის დავარიერთოთ და yeah, thank you.